Ну дай ცემი. სულ ზნოი დაჯა. დაჯვა ყოველთვის ფიქრით იწყება. იფიქრე კარგი და დაინახე რომ ყველაფერი კარგად იქნება. როგორც ისწავლე სამყაროს ხედვას, შენი ცხოვრება ისე იქნება. გულს ნუ გაიტეხ, გწამდეს უფლის და ყველაფერი კარგად იქნება. ტყუილ უბრალოდ ღელვა და შიში. განა ვერ ატყობ რომ არ გიხდება. ნუ შიშა. უფლისი წამე მარად და ყველაფერი კარგად იქნება. როცა ვარდები დეპრესიაში და შენი ტანჯვა ატყობ იწყება. მაშინ მოუხმოთ ვიჩთა გონებას თქვი. ყველაფერი კარგად იქნება. რომ დაგარწმუნა შენი ღუბები. შენი სიცოცხლის წამი ითვლება. წმინდას მოუხმე და შენი ხილავა ყველაფერი კარგად იქნება. თუ ცოტვები გაქვს, სულით დაიცი. ღმერთი არ გთოვებს შენ კენი ხრება. ის მოწყალია ყველა ცოდვილის და ყველაფერი კარგად იქნება. როდესაც იმედს აზრი აღარ აქვს და შენი გული ბოღმით ივსება. ერთადერთი რაც გადაგარჩენს, თქვი, ყველაფერი კარგად იქნება. დიდი ნიჭია თავშეკავება. იჭით სიკვდილე ნათლი იცვლება. როცა ამიწფლობ შენ უკვე იცი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. როცა ირწმუნებ სიტყვების ძალას და ეს სიტყვები შენთვის იბრკვევა, სხვებს აღმხსენი და შთააგონე, რომ ყველაფერი კარგად იქნება. როდის იქნება? როდის იქნება? როცა კითხვები გულ შეისმევ, მოაფიქრდები უაზრო კითხვებს. ღმერთის წამებით სულ ყველაფერი კარგად იქნება.